მე მინდა ბატონი პატას აკოთნით ვისარგებლო ასე და საინტერესო შეხვედრა გამოგვივიდა დიახ მიუბაძო მას ცეცხლოვან მიმართვაში უნდა უფრო სიმღერაში ერთჯერობით ვერ შეგიძლია არა მიუბაძო არაფერი არა ცეცხლოვან მიმართვაში კარგი მიმართვა გააკეთა ოღონდ უფრო ვიწრო ფენას მინდა მიმართო რომლებიც ხედან ბიძინა ივანიშვილის დაფინანსებაზე ყოველ თვე 5000 3000 10000 ეხლა საახალწლოდ გოჩსელოდებიან და ბელგიურ შოკოლადებს ძვირფასო მეგობრებო მიაფურთხეთ ეშმაკს აგერ მიბაძეთ ბატონ პატას ხო არ ფინანსდება ივანიშვილისგან და ხო აქვს ავტორიტეტი საშინაო და საერთაშორისო და ხო ეთქმის ყველგან სიტყვას ნუ გაყიდით სულს გეყოფათ რაც ივაჭრეთ ერის და ქვეყნის უბედურებით იმ 5000 კაცს არა მარტო ხელოვნება სპორტი რა ვიცი თუ კი ვინმე ასე ვთქვა წარმოადგენს რამეს და ვინმე სიტყვა ეთქმის ან წიგნი დაუწერია ან როლი უთამაშია ან რაღაცით თავი გამოუჩენია ჩემპიონი გამხდარა ყველა ასე ვთქვა იყიდა პრივატიზაცია გააკეთა მათი სულების უზურპაცია მოახდინა ოკუპაცია მოახდინა და გამოეხსენით მაგ სატანას გამოეხსენით და დადექით თქვენი ხალხის გვერდზე ხალხმა უნდა იკითხოს თქვენი წიგნი ნახოს თქვენი ნათამაშები როლი დათქმეს თქვენი ჩემპიონობი და თუ ამ ხალხს შეძაგდებით რადგინა ეგეთი ცხოვრება